Zagrebu do Skromev tu estrebit. Da mi se zira aris. Gora mus. Rom da es rotum shem khovashi, ra kitkos da usmondit. Ra zri ak Mainz. Rats chadebulia. I monapetsi is Mainz gaketdeba. Me ragats ro vtkva, ragats ro shevstabazo, ragat shemi azri ro gamovkhado, Mainz aravinar gaitvaitsine. Nemgoni. Shemi sazri. Oda Davici, ugatrava. Madloba. Tken kho ar gvetkhodit. Es re vi Zagrebulos Skromevs. Mises ira. Ara. Ara pera, ama interesos ira. Ra unda gavaneta. Arendobit. Doba nol nol nol. Me faktiroz vicharos tulish usavobda. Ise rotsa ak khart im dros ar gakchenia tsululi rom sats tak asrebeb. Ara. Rada. Mas ar gakti medi rom rames nishnavs tveni misla ya. Tu Tu arendobit. Kurchov dastrobas azriara. Ara. Arzgarcheniya tsuruli dastro. Да, рана или. Что это такое? Что за интервью? Что такое? До свидания. Ара фильяр шестроем калаш. Ано. Да мизези майнс ратом. Арбе саубар. Мадлоба. Арзги фикрият дастребазе аразрос. Ара. იქნებ რაღაც შეგეცვალათ, იქნებ თქვენი აზრები შეგეთავაზებინათ. ახალგაზრდებს რა უფრო გჭირდებათ, რა არის თქვენთვის პრიორიტეტული? არ გეკარგავთ, მადლობა. ახალგაზრდა საქართველოსში ვიყავი დეპუტატი, თორსა მოსწავლე ვიყავი. ჩვენ შევდავეთ და ეცნობოდით რეალური საქართველო როგორ იყო და როგორ მუშაობდა. ყველა კომიტეტი იყო შეკრებილი და რა ვიცი, საინტერესოა. განიხილებოდა სოფლების ამბავი. თქვენ როგორ ფიქრობთ, ამ გზით ასეთი ტიპის ჩარტულები შესაძლებელია რაღაცის შეცვლათ? ახალგაზრდებს შეგიძლიათ? ახალგაზრდების ჩარტულობით ჩვენ პირადად ძალიან ბევრი რამე შევცვალეთ და გავაკეთეთ კიდე დაგვაფინანსა საკრებულო. და მგონი კი ახალგაზრდების აქტიურობით ძალიან ბევრი რამე გაკეთდა, როგორც და მე როცა ვიყავ მაშინ. რა საკრებულო რომელი? ხალხის იმ ქალაქის გინ სოფლის რომელ საგრებულოს ასე არაფერ საერთოდ დავწერული ვარ და არ მოქმედებ დარჩეთ იმ თავობა ქაოსია ქაოსია ქაოსი შეიძლება რას გითხარი? კი ბატონო, კი ისე კარგია, წრებები რო კეთდება, კარგია შეხვედრები რო კეთდება, მაგრამ ბოლო არაფერი არ აღმოჩნდა. ერთვარე სათყობე უფროსების გამისგული როდის ყოფილა საგრებულოს კრებები და არ ის დაგიძახე მე არ დაგიძახე რომლები პირდაპირ მერდები და ყველაკერა გამოსული იმას. ყველა შეუძლია დაესროს. კი, გაქვს როგორ არა? ყველა შეუძლია, ყველა საკუთრება. ყველა საკუთრება გამოხატოს თავისი აზრი. რა თქმა უნდა. ეხლა რომ მკითხო, ხალხისათვის არავინ არ უძლებს. არ შეიძლება. არ გაჩენია სული დასვეთს. მიზეზი? რა ვიცი მიზეზი რა. არენდობით? ჩემს თავს კიდე არენდობი ყახანდისგან. ეს არ სრულილი არ ქონიათ არა? არაფერი არ უნდა ამართო. შედეგია შენ. შედეგი არაფერი არ გვინახია და არც არაფერი მინდა. არც თქვენ ესრები? მიზეზი? სანტალია. საშოვარდა გასული. ესე ენდობი თუ არა? შედეგი არა. ენდე, მაგრამ შეამოწმე ის არის. არც გიფიქრიათ არასდროს რო დასწრებ. არა. მიზეზი. რაზრია. მიზეზი რა არის? მე ყოველ ადრე არა. ანუ თქვენს წინადადებას არ მოისმენენ, ასე ფიქრობთ? არ განიხილავენ? და არც გიფიქრიათ დასრულებაზე? მიზეზი შეგიძლიათ? რატო უნდა მეფიქრო? იქნებ რაღაც შეცვალოთ, იქნებ რაღაც თქვენი წინადადების შესთავაზო? არამე აპოლიტიკურია და ვიანდი ვარ ამიტომ. მე რა გამომივა ჩვენ ახლა? ისტორია შეიძლება საერთოდ მოვა.
Ეგრევე თქვენ ქალაქში შეცვალოთ რა. Საგრებულოს თონებს თუ ესრეთ? არა. რატომ? არცალია დრო არა. ხომ არ ფიქრობთ რომ მაინც არაფერი გამო? რა ვიცი, მოსალოდნელი ის. Ты როგორ ფიქრობ? ხალხადო. მე არაფერი. ეს რეალი საგრებულოს თონებს? არა. მიზეზი? არცალი. ისე ენდობი ნდობა გაქვს საგრებულოს? თუ მოწევა გვაქვს და ესა დადესრებით რა თქმა უნდა და თუ მოწევა არ არის როგორ საგრებულოს ხდომებს ვესრებით ჩვენ დასუფთავების სამსახურის კლუბ რამე თუ ხდება. ანუ თქვენი ინიციატივით არა? არა, ჩვენი ინიციატივით ახლა ძალიან მიყვარს რომ ასეთებს დავესრო, მაგრამ ჩვენი ვერ რაღაც. რატომ რა გიშლის? არაფერი არ გიშლის, მაგრამ ფიქრობთ რომ მოწევა როცა არა გვაქვს ვითომ და არ არის რა ჩვენთვის თავს ვიკავებ დუფო. იმედი როგორ გავდაუშვი საგრებულოში? კი, გვაქვს იმედი. ძალიან, იმიტომ რომ საგრებულოში ძალიან არაჩვეულებრივი ნიჭიერი ხალხია და ვფიქრობთ რომ იმედიანად უნდა დამთავრდეს ყველაფერი საკეთილდღეოდ ხალხის. მიმზადებით არჩევნებისთვის. კი, ნამდვილად. თქვენ თუ ესრებს საგრებულოში თონებს? არა. მიზეზი რა არის? მიზეზი რა არა, არც ვიცი და ჯერეთ და როდის არის ზონები და მეორე და რომ მოიწევს კაცს ეს ვიფიქრეს არა თქო. რამდენად შესაძლებელი იქნებოდა რაღაც შეგეცვალათ რომ ეს უნდა თქვენი წინადადებით მიგემართათ? რა ვიცი, უფრო კეთილმოწყობა, უფრო ქალაქის კეთილმოწყობაზე დავუშვათ. კუდავს ამის საკეთს. ანუ სურვილი გაქვს საკითხები დასვათ, მაგრამ იმის გამო რომ ინფორმირებული არ ხართ საგრებულოს ფორმის დაწყებაზე, ამის გამო ქალაქი იყოს სუფთა დაწყებიანებული იყოს, დისციპლინირებული იყოს ყველა ხალხი თავის საკითხებს. მიხარია ჩემი ქალაქი რომ ლამაზდება. არა, ბეგია. ვინ დაგვასწრებდა ჩვენ საგრებულოს ფორმებს? ზე მიზოგო. საგრებულოს ზომას ჩვენ ვინ დაგვასწრებს? არა, ინდიგოვი იქნება. ყველა საკითხება დაეს. მაგრამ ჩვენგან ახლა ეს ინტერვიუ არ გამოდის. მე არც გასაცნობრებული არ ვარ იმით. არ ვიცი რა, პოლიტიკაში ვერ ვარ. საგრებულოს თავმჯდომარეს არ ვიცი ვინ არის. საგრებულოს სტომებს თუ დასრებით არ გოდეს მე. და არც გაჩენია სული რომ დაესრო. რა და რა კენეზე დაისაო. რატომ საუბრობ საინტერესო რა? ну калакში რაც ხდება რაღაცა ცვლილებები ძირითადად იქ წდება ბიუჯეტი როგორ უნდა განიკარგოს რა არის მთავარი ისი გაკეთება ეს გაკეთება იწდება ხდება ალბათ ეს საქმე უკეთესია ისინი გადაწყვეტავენ და დასწრება რა თქმა უნდა ეს გენერალება შეესაბამება როგორ ჯერია ეს ფანაირები ვიდეო დაფიქრებულა რა საგრებულოს ხომებს თუ დასწრებით ხართ ან თუ გიფიქრია თოდეს არც გიფიქრია დასრებაზე? რატომ? ანუ ინტერესია. იქნებ რაღაც შეგეცვალათ, იქნებ თქვენი წინადადებით შეგეთავაზებინათ. თუ არ გაქვთ იმედი რომ რამე შეცვლით? არა მგონი რა. საგრებულოს თომას თუ დასრებით? მე და როგორ ფიქრობთ შედეგი მიიღეთ? შედეგი რა თქმა უნდა გაინტერესებს. შედეგი იმედები გვაქვს რომ შედეგი მივიღოთ. იმ მომენტში ახლა ჯერჯერობით ნეიტრალურში ვარ და შეიძლება შედეგი მივიღოთ. ანუ ეს მექანიზმი თქვენთვის მისაღებია. და ხშირად ესწრებით? ხშირად ვესწრები. მესიჯი მომდის ხოლმე და რასაკეთების განხილვას დაესწრო. მომავალში რაც იქნება სამსახურეული საკითხები. ყველაფერი რაც არის საჭირო. ცხოვრების დარგში. არც გიფიქრია დასრებაზე? რატომ? ფიქრობთ რომ აზრი არა აქვს თუ სხვა მიზეზი არა? არ ვიცი არაფერი, ვერ გამეგება ამის არაფერი. არა. არც კონია ძოდეს მე. არა. არც გიფიქრია? არა. მიზეზი რა არის? დავიცი არა, ხალხთან შეხება. იქნებ რაღაც შეგეცვალათ, იქნებ თქვენი წინადადებით გაგეზიარებინათ. არა, არა, მაგის. საგრებულოს ხდომას თუ დასრებით ხართ ძოდეს? ა? არაფერს. არს გიფიქრია? არ გიფიქრია დასრებაზე? არა. და მიზეზი? სამსალია, სამი ბავშვი მყავს და მაგის.